6 მაისს 19 საათზე რუსთაველის ეროვნული თეატრის მცირე სცენაზე ფოლკლორის ცენტრის გუნდის პირველი სოლო კონცერტი გაიმართება. ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის გუნდი გასულ წელს შეიქმნა. უფრო ვრცლად გუნდზე, კონცერტზე, გეგმებზე შემოგვერთა სასაუბროთ ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი დონაძე. დილამშვიდობისა გიორგი, მადლობა. გითხარით ამ გუნდზე, რომელიც თქვენს ბაზაზე, ან ფოლკლორის ცენტრში შეიქმნა, გასულ წელს თქვით რომ შეიქმნა და ეს პირველი ერთგვარი საანგარიშო კონცერტი იქნება 6 მაისს რუსთაველის თეატრში მცირე სცენაზე. დიახ. მოგესალმებით, მივესალმებით სმენელს, მაყურებელს. ძალიან საინტერესო გუნდია, ვფიქრობ, იმიტომ რომ დიდი ხანი ვფიქრობდით ამ გუნდის შექმნის თაობაზე. ჯერ კიდევ ბატონი ანზორის სიცოცხლეში იყო საუბარი, რომ რაღაც ახალგაზრდული მიმართულებით, ახალგაზრდებისგან შემდგარი ისეთი საინტერესო გუნდი ხوار შექმნილიყო. ნუ ამის შექმნა არ არის მარტივი და არ ყოფილა ესე უცოდ მოგვინდა და დაუძახეთ ხალხს და შევქმნით გუნდი, ესე არ ყოფილა. ამას ძალიან დიდი წინა ამბები აქვს. პირველი ის რომ ჩვენ იცით 2015 წლიდან ფოლკლორის ცენტრმა სალოტბარო სკოლები გახსნა მთელ საქართველოში. ნუ დავიწყეთ ეტაპობრივად, ეხლა 44 სალოტბარო სკოლა გვაქვს. და ვაგრძელებთ კიდე სხვადასხვა სოფლებში და ქალაქებში გახსნას და 2015-დან დღემდე 10 წელია გასული მე-11 დაიწყო და ეს ბავშვები რომლებიც ერთი თაობა, ორი თაობა გამოზარდეთ ბევრმა ჩააბარა, ბევრმა პროფესიით აირჩია, ჩააბარა გალობის უნივერსიტეტში გიორგი მთაწმიდელის სახელობის. დიახ, გიორგი მთაწმიდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტში და ზოგი დაბრუნდა ისევ ჩვენ სკოლებში დაიწყო მუშაობა, იქ ანსამბლებს ჩაუდგნენ თავიანთ რეგიონებში ხელმძღვანელებად და მომწიფდა სიტუაცია, მოდი ესე ვთქვათ, რომ ახალგაზრდული გუნდი შექმნილიყო. ჩვენ ქონ ღვთისწყალობით აი ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს კულტურის სამინისტროს ხარდაჭერით აღმოაჩნდა რესურსი, როგორც ინფრასტრუქტურული, ასევე ფინანსური, რომ შექმნილიყო გუნდი. და ავირჩიეთ ეს საინტერესო პრინციპი. ნუ ამას კიდევ ერთი ის ქონდა, რომ ეს ახალგაზრდები სულ ცდილობდნენ, რომ ჩვენს სხვადასხვა ანსამბლების რეპეტიციებს დასწრებოდნენ, სულ აინტერესებდათ ვინ როგორ მღერის და მოგროვდა ბევრი ახალგაზრდა და ანსამბლები კიდე არ არის იმდენი, რომ ყველგან თქვათ მოხდეს მათი თქვათ სიმღერა მივიდნენ და იქ დაიწყო სიმღერა. ბევრი პირობა იყო იმისთვის, რომ ეს გუნდი ჩამოყალიბებულიყო. თან მგონია, რომ ეს ნიშა, რასაც რომელიც ნიშაც ეხლა ამ გუნდმა უნდა დაიჭიროს და მე მგონი კარგად მივდივართ, მაინც ცარიელი იყო. იმიტომ რომ დღეს მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ანსამბლი არის, ძალიან კარგი ანსამბლია, როგორც სახელმწიფო, ასევე ასე თვითმოქმედი ანსამბლები, ამ გუნდის ფუნქცია, მთავარი ფუნქცია იქნება ის, რომ საქართველოს მთელი ფოლკლორი, ანუ მრავალხმიანობა მთლიანად მოიცვას თავის ტრადიციული გალობით და დღეს ნუ არავის არ გაუკვირდება და არც ეწყინება რომ თქვა, რომ არ არის ანსამბლი, რომელსაც შეუძლია ეს მთლიანი ქვეყნის რეპერტუარი, თქვათ, შეასრულოს. ეს იმას კი ანიშნავს, ჩვენ განსაკუთრებული მომღერლები გვყავს ან არა. აქ არის უბრალოდ რაოდენობაზე, ჩვენ გვყავს 30-ზე მეტი ახალგაზრდა მომღერალი, ასევე თქვათ გამოცდილი მომღერლებიც, რომლებიც სხვადასხვა რეგიონებიდან არიან და ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ქართულ გაალხმიანობაში, რომ თავის კუთხის სიმღერას ასრულებს, კი, რა თქმა უნდა. თან ჩვენ რაღაც ისტორიის ნაწილსაც ვაგრძელებთ, იმიტომ რომ საუკუნის დასაწყისში, როდესაც ეს რაღაც მოძრაობა იყო მაშინდელი, ვთქვათ, გუნდები შეიქმნა 30-იან წლებში, კი დასავლეთ საქართველოს გუნდი, აღმოსავლეთ საქართველოს გუნდი, კავსაძეები, პაჭკორია, შელეგიები, ძალიან ძლიერი ლოტყბარები ვინც იყვნენ და მომღერლები. პრინციპი აირჩიეს ისეთი, რომ ყველა რეგიონიდან ყოფილიყო საუკეთესო მომღერალი.
ჩვენ განსხვავდებით იმით, რომ ჩვენ ახალგაზრდა მომღერლები გვყავს, ახალი თქვა კურსდამთავრებულები გვყავს, გამოცდილი მომღერლებიც, რა თქმა უნდა. მაგრამ მათგან განსხვავებით ჩვენთან ის არის, რომ ჩვენ ტრადიციულ საეკლესიო გალობას ძალიან აქტიურად შევასრულებთ. კიდევ რითაც გამოირჩევა ეს გუნდი არის ის, რომ ერთი კონკრეტული ხელმძღვანელი არ ჰყავს. ხო, როგორც ვთქვით, იმის შესახებაც რომ გითხარით, რომ ზოგადად რატომ გადაწყვიტეთ, რომ ასეთი ფორმატით გაგრძელებულიყო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეუძლებელი ერთმა ადამიანმა დაიტიოს ჩვენი ეს ქართული მრავალხმიანობა სრულყოფილად. იმხელა სიმდიდრე და იმხელა მრავალფეროვნება რომ შეუძლებელია. ჩვენ თავიდანვე ამაზე ვიფიქრეთ და ამ გუნდში მოვიწვიეთ ლოტბარები, რომლებიც თავიანთი კუთხის სიმღერებში ყველაზე საუკეთესოები არიან. ხა გამენაწყენდებიან ესე რომ თქვათ ვამბობ, მაგრამ მართლა ესეა. 5 ლოტბარია, მეც ერთ-ერთი რაღაც რომელი კონკრეტული კუთხის სიმღერებს ვასწავლი. და ვფიქრობ, რომ ეს პრინციპიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი ამ გუნდის შემოქმედებით ცხოვრებაში, იმიტომ რომ ერთი ადამიანის ხელწერა კი არ იქნება, აქ იქნება რამოდენიმე ადამიანის გამოცდილი და წარმატებული ლოტბარის ხელწერა. და მე ერთად არ არის ადვილი ქართველების შეკრება ესე და თქვათ ერთი საქმის კეთება, მაგრამ ღვთისმსალობით ეს გუნდის წევრების ეს ლოტბარებიც ისეთები არიან, რომ კარგად მივდივართ. 6 მაისის კონცერტზეც რო ვისაუბროთ, გიორგი, თქვით რომ ეს იქნება ერთგვარი პირველი ოფიციალური წარდგენა აგნებოც ანგარიშო მართლიან განმავლობაში თუ რა როგორ მიმდინარეობს, აი ასაც ახლა იძახის შენ ხო ეს მიმართულებები სხვა თქვით მოკლედ. ყველაფრის მოსმენა და ხილვა 6 მაისს შეიძლება მსმენელს საზოგადოებას. რას მზადებთ მაყურებელს, რომელიც მოვა 6 მაისს თეატრში და მოისმენს თქვენს ახალ გუნდს. დიახ. ეს არის პირველი სოლო კონცერტი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულება ჩვენის და მომღერლების არის ესეთი რაღაც ძალიან დიდი ინტერესი და ენთუზიაზმით ვართ. ძალიან საინტერესო რეპერტუარი იქნება ჩემი აზრით. რეპერტუარის გარდა იქნება თვითონ საშემსრულებლო სტილი და მანერა, ისეთი მაქსიმალურად მიახლოვებული ბუნებრივთან, ავთენტურთან, ესე ვთქვათ. და იქნება მრავალფეროვნება სოლისტების. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, რომ ჩვენ ყავს ესე ძირითადი ბირთვი ანსამბლი და ასევე მოწვეული სოლისტები, რომლებიც გოგო ქალბატონები ვთქვათ, რომლებიც შეასრულებენ სხვადასხვა კუთხის სიმღერებს და ასევე ყავს მოწვეული ჩვენი ზუგდიდი სალოტბარო სკოლის გოგონები, რომლებიც შეასრულებენ მეგრულ სიმღერას და ისეთი მომღერლებიც გამოჩნდებიან ახალგაზრდები, რომლებიც იქნებიან გამოცდილები, ცნობილებიც და ასევე დამწყებიც და ესეც სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია იმით, რომ მაგალითად სვანეთში, რაჭაში, აჭარაში და მე მგონი მთელ საქართველოში ყოველთვის დღესაც შევხვდებით, როდესაც ფერხულს აბამენ, მაგალითად სვანები, ყოველთვის უყენიათ რამოდენიმე ახალგაზრდა და ესე გადაცემდნენ ეს იყო მათი რეპეტიცია, ესე ვთქვათ. და ამ დროს სწავლობდა ეს ახალგაზრდა, ესე იყო მთელ საქართველოში. და ამ გუნდის ერთ-ერთი, ვთქვათ, ესეთი ხაზიც ეს არის, რომ გამოცდილ მომღერლებთან ერთად განან ახალგაზრდები, და თვითონ რეპეტიციის პროცესში, სიმღერის პროცესში სწავლობენ და ესენი საომავლო ძალიან დიდ შედეგს დადებენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვისთან მღერი, როგორი გამოცდილების მომღერალთან მღერი და როგორი ხარისხის მომღერალთან ერთად მღერი. რაც აღნიშნე ერთ-ერთი განსხვავებული ნიშნა ამ ანსამბლის ეს კუთხურობა, კონცერტზე მოვისმენთ შეიძლება ვიზაგვართ ყველა კუთხეს. ყველა კუთხეს ვერ მოვისმენთ, იმიტომ რომ შეუძლებელი არის ძალიან ვერ შევძლებთ, იმიტომ რომ მაშინ 3-4 საათი უნდა მიდიოდეს კონცერტი. იქნება მაქსიმალურად ვეცადეთ რომ ყველა კუთხე ყოფილიყო, თუმცა ამ ეტაპზე რამდენიმეს ქართკახეთი იქნება წარმოდგენილი კონცერტები უფრო მრავალფეროვანი იყოს და ქართკახეთი იქნება კარგად წარმოდგენილი, აუცილებლად რაჭა-ლეჩხუმი, სვანეთი, გურია, აჭარა
თა აღმოსავლეთისთაც ნორმალურად და შემდეგ ჩვენ იმხელა რეპერტუარი გვაქვს და ისეთი მრავალფეროვანი რომ სამუშაო არ გამოგველევა და სუსიახლეები გვექნება. კი ბატონო, მით უმეტეს თქვი რომ ყავთ არაჩვეულებრივი სოლისტები, ესეთი გუნდი მრავალფეროვანი და მოკლედ ამის საშუალებას იძლევა რომ იმუშაოთ ყველა რეპერტუარზე, ყველა კუთხის და ჩვენ ძვირფას ფოლკლორზე, მარგალიტებზე, რომელიც ასე თქვი ამოუწურავია და ამას ვერაზროს ვერ ამოწურა. და მარგალიტების აღმოჩენაში ძალიან ეხმარებათ საალტუბარო სკოლები, რომელზეც ახლა ისაუბრეთ ახსენა და მათი მნიშვნელობის შესახებ უფრო მეტწილად რო გამოვახვილოთ ყურადღება. საალტუბარო სკოლების დიდი მადლობა. საალტუბარო სკოლებმა თავისი პირველი შედეგები უკვე შარშან აჩვენა, როდესაც ჩვენ 10 წლის იუბილეზე ჯანსუღ კახის სახელობის მუსიკალურ ცენტრში ქონდა კონცერტი. ჩვენ ეხლა 2000 ბავშვი სწავლობს ჩვენთან სიმღერაგალობას და 500 ბავშვი ყავდა სცენაზე ქვეყანა. საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან და ეს კონცერტი გადაღებულია და მართლა საოცარი რაღაც ატმოსფერო იყო თვითონ ეს პროცესი რაც მაშინ იყო ეთიკვირა ყავდა თბილისში ჩამოყვანილი ყოველდღე რეპეტიციები და ამ შემდეგ ამან ძალიან დიდი თქოთ გამოცდილებაც მოგცა და თვითონ ამ სკოლების მნიშვნელობა ძალიან კარგად წარმოაჩინა საზოგადოებაში და ხა ჩვენ რაც უნდა ვილაპარაკოთ ტელევიზიებით თუნდაც აი ადგილებზე ვიარ და გავაშუქოთ ეს აი ამ შარშანდელმა კონცერტმა უკვე მთელ საზოგადოებას როგორც თბილისში ასევე მთელ საქართველოში ანახა ის რომ ამ სკოლებს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ქართული სიმღერები არის სწავლება თავისთავად არა აქ მთელი პროცესი გადის ადამიანის ჩამოყალიბების ასე ვთქვათ ხო სიმღერები ესე იგი როგორ არის მაგრამ ჩვენ სადაც ცეკვაც არის შემორჩენილი ჯერ კიდევ იქ ქორეოგრაფიული ნაწილიც გვაქვს ზოგიერთ კუთხეში და შევიტანეთ ქართული ზეპირსიტყვიერებაც აი ქალბატონი ეთერთათარაიძე მის მეუღლესთან ერთად დადიან სხვადასხვა სკოლებში და უკვე ქართული ზეპირსიტყვიერების უნიკალური ზეპირსიტყვიერების ნიმუშებს ასწავლიან და მანდაც ძალიან დიდი მრავალფეროვნებაა და ეს ბავშვები იზრდებიან ქართველებად. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს ამბიცია არ გვაქვს, ხა ჩვენ თავის გაიოლის ყველაზე მაგარი იქნება გინდა თუ არა, მაგრამ აი მარცვალს რაც თქვათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქართული მენტალობა, ქართული აზროვნება, ქართული სული რაც ქვეყნის სიყვარულს, ტრადიციების სიყვარულს დიდი საქმეს აკეთებს ეს სკოლები. ხო 44 სკოლა ესე საქართველოში ამ 44 სკოლას სჭირდება მინიმუმ 4 მასწავლებელი, გალობის, სიმღერის, ამას მართვა უნდა, ამ ბავშვებს კონცერტებზე გამოყვანა უნდა ისეთ სერიოზული პროცესია. ეს სათქმელად ადვილია შეიძლება, მაგრამ ძალიან დიდი რესურსი მეაქვს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის თვითონ ადმინისტრაციული კუთხით და ძალიან ჩართულები არიან ჩვენი ლოტვალები. აი ძალიან მინდა ამაზე ხაზი გაუსვა რომ ვინც აქ სკოლებში ასწავლის სიმღერას გალობას ბევრი თბილისიდან დადის. უფრო მეტიც ზოგი ორ ადგილას დადის თქვა დასავლეთში და მე რაღაც დღეს აღმოსავლეთში მიდის და ასწავლოს. ეს არის კოლოსალური შრომა და მე ხრო დავიწყო დასახელება ლოტვალების მთელი დღე ვერ მოვჩებით იმდენი არიან და მადლობა მინდა უთხრა ესეთი ენთუზიაზმისთვის ესეთი ძალიან მიუხედავად იმისა რომ თქვა სახელმწიფო ხარს უჭერს არის რაღაც რესურსები თუ არ უყვარს ეს ადამიანს არაფერი ვერაფერი ვერ იზამს ვერაფერს კი ბატონო და აქვე უნდა კითხო ზაფხული მოდის და არაჩვეულებრივი ეს ფესტივალი დავარქვა თუ რა დავარქვა ეს ყოველწლიურობა აქვს იქნება თუ არა ეს უკავშირდება ამ ახსაზდელებს რომლებიც უკვე დიდია რაოდენობა ჩვენ ქონდა ეს ფესტივალი 5 წლის განმავლობაში და იქიდან გამომდინარე რომ ვთქვათ შემოქმედებითაც ძალიან გაიზარდა ეს სკოლები რაოდენობრივადაც ძალიან გაიზარდა ბოლო ფესტივალზე თითქმის ერთი თვე მოგვიწია ხო და ამიტომ ეს ფორმატი შევცვალეთ და გვაქვს უფრო საკონცერტო შემოქმედებითი გაცვლითი პროგრამები და ძალიან საინტერესო ეს ბავშვებშიც ძალიან კარგად მუშაობს ლოტვალებსაც უხარიათ და ჩვენც მოკლედ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად რაც შეგვიძლია მაქსიმალურად გამოვაჩინოთ ეს ბავშვები როგორც ადგილობრივ ქალაქებში სადაც არიან ასევე თბილისში ჩამოვიყვანოთ შარშან
შარშან ზაფხულში ლევილშიც ყავდა წაყვანილი, ორი თუ სამი სკოლა აღარ მახსოვს და რაც შეგვიძლია ვეხმარებით ამ მიმართულებას და ხელს არ უშლით მაქსიმალურად. რაც შეეხება თავად ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს, რა არის დაგეგმილი, ვთქვათ, რა სიახლეებში იძლება მოვიდოთ თქვენგან და რა გეგმები გაქვთ? ფოლკლორის ცენტრს აქვს უამრავი პროექტი, რომელიც დაწყებული გვაქვს უკვე ზოგი გრძელვადიანი პროექტები, ზოგი ახალია, ერთწლიანი. იმდენი რამეა, რომ ჩვენ გვყავს საუკეთესო ჯგუფი სხვადასხვა მიმართულებებით, რომლებიც მუშაობენ, ეს არის ქართული ტრადიციული გალობა, ანთოლოგია, რომელსაც წლებია უკვე გამოვცემთ, წელს გამოიცემა რამოდენიმე ტომი, ქართული ზეპრის სიტყვიერება, რამოდენიმე გამოცემა, სამზადებს ქალბატონი ერთ-ერთად არაიძე, ასევე სკოლებში დადის. ქორეოგრაფიული მიმართულებით გვაქვს ძალიან საინტერესო მასტერკლასები ყოველწლიური და გამოცემაზე ვმუშაობთ ეხლა კიდე. და სალუტბარო სკოლები კი ვთქვით აგერ, რაც არის და მუსიკა. ძალიან ინტენსიური მუშაობა მიდის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში, როგორც საგამომცემლო, ასევე მასტერკლასები ტარდება, ასევე სალუტბარო სკოლები, გამოფენები, სხვადასხვა გამოყენებით ხელოვნების ნიმუშების მუშაობს მშვენივრად, ვფიქრობ, ფოლკლორის ცენტრი და თვითონ თანამშრომლები ძალიან დიდი სიყვარულით მოტივირებულები არიან. კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, რომ 6 მაისს გაიმართება რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის გუნდის პირველი სოლო სანგარიშო კონცერტი და თემაზე სასაუბრო ჩვენი სტუმარი გახლდათ ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი დონაძე.